შეჩატარებამ როგორ გითხრათ მივიღე დიდ ქათინაურად და ძალიან გახარებული ვიყავი რომ ასეთი შემოთავაზება გქონდა მაგრამ ვიქცეოდი დაახლოებით ისე როგორც იქცევა ალბათ მიკ ჯაგერი როდესაც დღესადმე პატიჟებს სამღერლად და ვიცი რომ ვერ ამიტანეთ ალბათ თვრიდით რომ ამ ხალმა სულ გააფრინავა ვერაფერი მოახერხე მართლა და ეხლა ძალიან მოხარული ვარ რომ აქვა უფრო საინტერესო იყო ჩემთვის ის ამბავი რომ ვერაფრით მივხვდი თავდაპირველად რის შესახებ შეიძლება მელაპარაკა და მერე გავაკეთე ასეთი არჩევანი ბოლოს და ბოლოს ხომ მეკითხულობ თქო ვიფიქრე და ობიექტური ვინაიდან კაციშვილი არ არის ამ ქვეყანაზე არც მე ვიქნები ობიექტური და მე ვეცდები მოგიყვეთ სამი ქალის შესახებ რომელმაც პირადად ჩემ ცხოვრებაზე უზარმაზარი გავლენა მოახდინა ძალიან სასაცილო ჟღერს რომ ვიღაცამ საადღაც ჩემ ცხოვრებაზე დღეს აქ მოახდინა გავლენა მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება სამ ქალზე რომელთაგანაც მავანი მიყვარს მავანი არ მიყვარს მაგრამ სამ ქალზე რომელმაც ალბათ რაღაცა ეტაპი შექმნა მსოფლიო ლიტერატურაში თუნდაც იმით აღინიშნა ეს ამბავი რომ სამივე გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი სხვადასხვა დროს ჩვეულებრივ როდესაც ადმე პატიჟებენ ხოლმე ჩემი გულის გასახედკად აუცილებლად მეუბნებიან რამე ქალებზე და მე ამაზე ვბრაზობ იმიტომ რომ მაინც მიმაჩნია რომ სანამ ვინმე ქალად შემრაცხავ და სასურველი იქნებოდა რომ ადამიანად ჩავეთვალე უბრალოდ და ესეც ძალიან კარგია რა სიტყვით გეთაყვავებდი კარგია რომ ამბობენ რომ ადამიანი ხარ მაგრამ კარგი ქალი გენდერული ბალანსის პრინციპი ძალიან ბევრ კარგად გიდას ვარ მოხვედრილი ამიტომ ხმალს არ ვიღებ უბრალოდ ნამდვილად არ შევარჩევდი ამ ქალებს თუ არ გავითვალისწინებთ ერთ რამეს მე მაქვს პრობლემა რომელიც შეიძლება დამსწრეს საზოგადოების რაღაც ნაწილს ასევე აქვს მე არ შემიძლია წიგნის წაკითხვა ინგლისურ ენაზე მაგალითად ისე რომ გავიგო როგორია ტექსტი მე გავიგებ შინაარს და ვერასოდეს შევაფასებ ტექსტს მე ვერასოდეს მივხვდები როგორ მიაღწია ამას თუ იმას ამა თუ იმ ავტორმა და მეცაც გეტყვით ალბათ ჩრდილის ანარეკლი მესმის რაღაცის ამიტომ ჩემი ინგლისური მწირია და ალბათ არ არის ამ ქვეყნად ადამიანი რომელსაც ყველა ენაზე შეუძლია ორიგინალში იმის წაკითხვა რა ისი წაკითხვაც უნდა ამიტომ ვენდობით თარმას უბრალოდ გამიმართლა არის სამი ენა რომელსაც შემიძლია წავიკითხო და ვილაპარაკო არა მხოლოდ შინაარსზე არამედ იმაზე თუ როგორ გააკეთა ამა თუ იმ ადამიანმა ესა თუ ის ტექსტი ერთის მხრივ ძალიან კარგია მეორის მხრივ აღმოჩნდა რომ ძალიან შეზღუდული საკითხავი არეალები იმიტომ რომ თუ რამეზე ხმა ამომეღება ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ქართულ რუსულ და გერმანულ ენოვანი ლიტერატურა და სწორედ ამიტომ მოხდა რომ სწორედ ეს სამი ქალი და არა დანარჩენი არა ჩვეულებრივი ბატონები და ქალბატონები და მოდით მაშინ მოვყვები გრძლად ამბავს იყო და არა იყო რა 90-იან წლებში როდესაც მეც კი ვიყავი ძალიან ახალგაზრდა და ასე შემდეგ ასე შემდეგ და როდესაც ალბათ იცით მშობლების და ფული არ ფულობდა საჭმელი არ იყო გაზი არ იყო წყალი არ იყო ყველა კუდებოდა და 50 თეთრის გამო ყველა სანახმა იყო თუნდა სტრიპტიზი ეცაკო შუა თავისუფლების მოედანზე გამოცხადდა კონკურსი, კონკურსი საუკეთესო თარგმანისათვის გერმანული თანამედროვე ლიტერატურისა. უნდა ყოფილიყო მანამდე უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში შექმნილი ნაწარმოები, რომელიც არ იყო თარგმნილი ქართულ ენაზე და რომლის თარგმანიც ყველაზე საინტერესო ეს არის, აქ არ იყო პრესტიჟის ამბავი, აქ ლაპარაკი იყო ძალიან კონკრეტულ და ძალიან ისე დაბიურ ამბავზე, ფულზე. იმიტომ რომ სამი ნომინაცია იყო და გადასარევად იხდიდნენ ის ფული იყო დაახლოებით იგივე თანხა რომლის გამოც აიხლა რომელიმე სულ მოგწერონ SMS-ში ეს თანხა მიიღებთ გარწმუნებთ რომ დაივიწყებთ კარკტონს აღსდას ასე შემდეგ კივილ წივილით გაიქცევით და აეროპორტის გზაზე გადაწყვეტთ რა უნდა ქნათ დაახლოებით იმ დროისათვის ასეთი თანხა იყო ვიფიქრე რა თქმა უნდა მივიღებ მონაწილეობას როგორც ამბიციური ცირეწლოვანი და არც ისე მცირე მაგრამ ეს არწმუნებული ვიყავი რომ რაღაც გავმივიდოდა და მაშინ შევა მეგობარმა კაცმა შემომთავაზა ავტორი რომლის შესახებაც არაფერი მსმენოდა და რომლის წიგნიც რო დავინახე პირველი სამი გვერდის მერე ვიფიქრე რომ ხომ მქონდა ეჭვი რომ ამ კაცს ვეზიზღებოდი და აი ეხლა თავსაჩინო რომ ძულვა ავტორი გახდა ქალბატონი ელფრიდე იელინეკი და წიგს ერქვა საყვარლები ეს საყვარლები ცალკე ტრაგიკული ამბავი იყო, იმიტომ რომ გერმანულ ენის მცოდნეთა ნაწილი ალბათ ასეთები არიან, დამეთანხმება რომ ლიფჰაბერი გერმანულ ენაზე შეიძლება ნიშნავდეს როგორც საყვარელს, ასევე მოყვარულს. ვერაფერს გააცნობ. ანუ გავხსნათ დუდენის ლექსიკონი, დღესდღეობით ამის დიდი შესაძლებლობა გვაქვს, ანუ არ უნდა ვათრიოთ ან რო ატომეული, რომლის გამოც ყველაფერი გიფუჭდება და აღარ ვარკიხარ. შვიდად შეგიძლიათ აქვე ნახოთ დუდენში. ლიფჰაბერი არის როგორც საყვარელი, ასევე მოყვარული. შეიძლება ვიყო ვიღაცის ლიფჰაბერინი და შეიძლება ვიყო შოკოლადის დიდი ლიფჰაბერინი. მორჩა და გათავდი. ტექსტის საკითხის მერე სიმართლე რომ გითხრათ, არანაირად არ გრჩებათ შთაბეჭდილება სინამდვილეში რაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ თამარ მოქმედ გმირ ქალებს ნამდვილად ძნელად თუ უწოდებთ საყვარლებს. კიდევ ერთი რამ არის, ქართულ ენაში სიტყვა საყვარელი შეიძლება ნიშნავდეს ვიღაცას, ვინც ვიღაცასთან კოტრიალობს, მასთან სიყვარული აკავშირებს და გარდა ამისა შეიძლება ნიშნავდეს დედა რა საყვარელია, საყვარლები.
ძალიან საყვარლები არიან თქო თავარი გმირები, ვერაფრით დავაბრალებ. მოკლედ სათაური უკვე აღმოჩნდა პირველი მძიმე ქვა, მაგრამ ვიფიქრე, რომ არაუშავ სამკვას გვერდით გადავდებთ და აქ არის გადასარევი აფერისტული გამოსავალი, რომ საბოლოო ანგარიში სათაური გამომცემლის სასარჩევია, რასაც უნდა იმას იზამს და მოდი ამას გადავდებ გვერდით. ეს იყო ძალიან უცნაური ტექსტი და ისინი, ვისაც წაკითხული გაქვთ ეს ტექსტი, არა ჩემი გენიალური თარგმანით, არამედ ზოგადად თვითონ ტექსტი, აღმოაჩენთ, რომ წიგნი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი ამბავი, რაც კი შეიძლება წარმოიდგინოთ. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ამბავი დედამიწის ზურგზე ყველა ადამიანისთვის ნაცნობია, ვინც 26 წლის ასაკს გადააბიჭა და სოციალურ იზოლაციაში არ ცხოვრობს, ან არა აქვს დიაგნოზი საჯარო მარტოობა ან რამე სხვა, მიუხედავად ამისა, ყოველთვის თავად სიტყვაც კი იწვევს სრულიად წარმოუდგენელ რეაქციას. ქართულმა მდიდარმა და არაჩვეულებრივმა ენამ ამ მოვლენას დაარქვა სახელი, რომელსაც ჰქვია, ყველა ვიცით, შეტენვა. როდესაც ერთი სქესის წარმომადგენელი ცდილობს მეორე სქესის წარმომადგენელთან კავშირის შედეგად გაიუმჯობესოს სოციალური სტატუსი. შეტენვის მექანიზმები მოიხსენებათ არსებობს უამრავი, მაგრამ ძირითადი, ყველაზე უტყუარი, კუდრაჭა და მრავალგზის ნაცადი მეთოდი არის ის, რომ მეავებ და ამისგან დავორსულდები და ჩემი ცხოვრება დღესასწაულად გადაიქცევ. ეს არის და ეს. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ადამიანის გულში ამ სიტყვების წარმოთქმისას არის კარგი რა გენაცვალი და მსგავსი ემოციები, მოდი დავაიწყოთ გულზე ხელი და ვთქვათ, რომ საუკუნეების განმავლობაში მას მერე, რაც არსებობს ამ ქვეყანაზე, ცნება ოჯახი, ადამიანები ცდილობენ ამგვარად ცოტათი გაეუმჯობესონ ყოფა. სოციალური სტატუსი, მატერიალური მდგომარეობა, თუნდაც ის, რომ მარტოს არ ქონდეს საზიდი უზარმაზარი ტვირთი და სიზიფეცავით არ მიაგორებდეს რაღაცას, რაც მე მაინც თავში ეხლება, ამისთვის ასევე მდიდარმა ქართულმა ენამ გამოიგონა შესანიშნავი სიტყვა მეუღლე, რომელსაც გულაჩუყებით ვამბობთ და უმალვე უნდა წარმოიდგინოთ მშვენიერი ხარი, ნიკორა, რომელსაც უღელი ადოს და გვერდით მეორე ასევე ხარი, ალბათ იმიტომ, რომ ზროხა და ხარი ერთად არავის უნახავს უღელში შებული, თუ დიდი გასაჭირი არა. კარგი ამბავია, თქო, ვერ დავაბრალებ, მაგრამ არის გადარჩენის გზა. თავად რომანი, ისევე რომანის ენა, ისევე როგორც თვითონ ისტორია, არის უაღრესად დაბიური. ისტორია არის დაბიური, ამაზე დაბიურ ამბავს ნელად წარმოიდგინოთ. არის სამკერვალო ფაბრიკაში მომუშავე გოგო, რომელმაც იცის, რომ გამოსავალი ფაბრიკიდან არის ორი: ან მოკვდები და გაგიტანენ, ან არა და გათხოვდები და ბაშა. ერთი ამბავი ესა. მეორე არის გოგო. მეორე არის გოგო, რომელსაც ჰქვია პაულა და პაულას დახასიათებას ყოველად გველი ავტორი იწყებს ამგვარად. მაგალითად, პაულა არის სათაური თავისა. პაულა სოფლელია იწყებს. ყველა ადამიანი არის ან სოფლელი, ან დაბელი, ან ქალაქელი. ხო, ვერაფერს იცი, არაფერს, სამწუხარო იმაში არ არის, რომ იყო დაბიდან, სოფლიდან ან ქალაქიდან. ელფრიდე იელინეკი ამით უცებ აკეთებს განცხადებას, რომ მისი სოციალური კაპიტალი კიდევ უფრო ძიმეა, ვიდრე სოციალური კაპიტალი იმ ქარხანაში მომუშავე გოგოსი, იმიტომ რომ უმალვე ეწყება სოფლის დახასიათება, რომელიც იმდენად პატარაა, რომ ამ პატარა სოფელში არ არის ეკლესიაც კი, ანუ ადგილი, სადაც შაბათ-კვირას გამოეწყობი და ლალალას სახელით მიხვალ და თვალს-წყალს დაალევინებ. ამ სოფელში არ არის მამაკაცი, რომელსაც აქვს სხვა პროფესია, ყველა მამაკაცი არის ტყის მჭრელი. და პატარა გოგო პაულამ, რომელიც იცით როგორი გოგოა პაულა, ვისაც წაგიკითხავთ ალბათ იცით, ხო, უკვე როგორი გოგოცა, რატო ბაჭო, მაგრამ უცებ გეტყვით. პაულა არის უაღრესად სიმპათიური არსება, რომლის შესახებაც ავტორი ამბობს, რომ პაულა არის პატარა უწყინარი ხოჭოსავით, რომელიც თუ სუფთხასიათზე არ ახარ, შეიძლება არც კი გაჭყლიტო, იხოხოს. აი ესეთი. პაულა არ არის არავე. პაულა არაფერია. ისევე როგორც ბრიგიტა არაფერია და ამბავი, რომელიც მათ აქვთ, არის ძალიან მოკლე, ძალიან უცებ იწყება, გრძელდება და მთავრდება, იმიტომ რომ არც ერთი, არც მეორე გოგო, არც ერთი თვალსაზრისით, საზოგადოებისთვის, სამყაროსათვის, კოსმოსისთვის ფასეულობას არ წარმოადგენს. ორი უსაწყლესი გოგო, რომლებსაც თავიანთი საწყალი სტატუსიდან დაწყებული ძალიან საწყალი მიზანი აქვთ. უსაწყლესი სინამდვილეში ამ მიზნის წარმოდგენისას, აი აქ ამ გადასარევ დარბაზში ვსხდობთ, აი გულიდან სისხლი მოგდით, რომ დედა, ეს რა მოგივიდა პატარა კარგო გოგო, რომ აი ესეთი მიზანი გაქვს და იმისათვის, რომ აი ამ შენ პატარა ფარჩაკ მიზანს მიაღწიო, რამდენად დიდ ძალის ყველას წევ, ასეთი რამ ეხლა გოგოებო და ბიჭებო, ასეთი შემართებით რო ქონდეს მიზანი, რომ ავიწიოთ სოხუმს დავებრუნებთ ახლავ. იმიტომ რომ მიზანი მიმართულოთ, მიზანი მიმართულოთ, ისინი თანახმარია ამ ქვეყნად ყველაფერს. მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ ცოტათი, ცოტათი წინ წაიწიო. იმ საოცრების კერდეს ეს. შემზარავი წიგნი. წიგნის თარგმნა იყო ჯოჯოხეთის კარი, შეგიძლიათ დამეჯეროთ, იმიტომ რომ პირველი რაც ვიფიქრე, პირველივე გვერდის თარგმნის მერე, რა თქმა უნდა, პირველივე რედაქტორი იტყვის, რომ ანა კორძაია სამადაშვილს საწყალს არ ცოდნია ქართული.
იმიტომ რომ ელფრიდე ელინეკმა ძალიან კარგი გერმანული როიცი დამიჯერა და მე მეგონა რომ ვინაიდან ტექსტის ლინგვისტური ანალიზი მაინც გამეგება შემიძლია გავაკეთო ასე ვთქვათ ადეკვატური დაბიური ქართული ენა გამოვიდა. Убрал там შემთხვევაში ერთადერთი შემთხვევა იყო მე მგონი ჩემი ბიოგრაფიის გარიჟერზე, როდესაც მართალი აღმოჩნდი, რედაქტორი ჯილდო ავიღე. Амис когда мавец. Мовиге потом. Ძალიან მაგარი იყო. ძალიან. Да ვიფიქრე რომ ვიშ რა კარგი ელფრიდე ელინეკი არ ყოფილა ესეთი გველი როგორც მე ვარ. Მაგრამ აქ შევწდი. Როგორც ალბათ თქვენი უმრავლესობა მე არასოდეს ვკითხულობ თავიდან ბოლომდე რა წერია ამ თუ იმ კონტრაქტში. Azi rea mordis roi sa avi kitho da ro davina khe raunda mekna da kvemot ecera puli keni da vetake da is agat gavtvale ro unda metarbna ara marto is 20 gverdi romel sakonkursot iqo zartgeneli ara met gamarjvebis shemtkhovashi elfride yelinekis saqvarlebi tavidan bolonde unda gadameta da rodesats es mitkhres fikrobdi ro apul shevjam magram guiani iqo და ეს იყო ჩემი პირველი შეხვედრა ამ ქალბატონთან, რომელიც იყო უაღრესად ტრაგიკული. მოდით მე თავს არ შეგაწყენთ თხრობით იმის შესახებ, თუ როგორ გავითარდა საყვარლების და მისი ქართულ ენაზე მთარგმნელის ურთიერთობა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ამ ამის დაჯერება ძალიან ძნელია. Და მე არა ვარ კაფკა, რომ ეს მეტნაკლებად დამაჯერებლად გიამბოთ. დარბაზში ზის ერთი ახალგაზრდა ქალი, რომელმაც ეს ისტორია იცის, იმიტომ რომ ეს თანამშრომელია კაცისა, რომელიც ამ სიგიჟის მოწმე იყო თავიდან ბოლომდე. Და უცებ გეტყვით, კარგი. Ერთ ჯერზე წაიშალა დრაფტი, იმიტომ რომ ქსელის ადმინისტრატორმა გადაწყვიტა, რომ მე წავედი სამსახურიდან და წაშალა. Ორი კვირის მერე დაუბრუნდი მივლინებიდან და აღმოაჩინა, რომ ტექსტი აღარ არის. თქვი მე. მეორე ჯერზე, როდესაც მე მეგონა, რომ ცხოვრება მშვენიერია და ჩემ კომპიუტერში ლამაზად დაწყობილი, ეს უკვე გველობა მქონდა, რომ ეს უნდა გავაკეთო. გამომცემელი მოგზანდა და აღმოაჩინა, რომ რა ქვი ამას, ფლეშკა არ ეკვეთება, მოხუცი იყო ჩემი კომპიუტერი. Батадо страп марчуй არა პირიქით მადლობელი ვარ იმიტომ რომ ვინმე საბუჩა დაგდება რომ მომიდება მეტყვი ერთი სტრაფ მარჩუ მომიწევდა სამაგარია ურმესი მადლობა არა მე ახლა მე რაღაც ჯიშის სიტყვები თავდავიწყებით მიყვარს აი სრულიად გიჩნები ხოლმე ანუ სტრაფ მარჩვის სისტემის ჩავარდნის აი გამო ფი არა მოწოდინი გქვია სოსის გადასარ ასე თუ ისე ელფრიდე ელინეკი და ანა თითქოს კონტაქტობდნენ აი ამ ფონზე ა მეორე იყო სტრაფ მარჩვის ტრაგედია, როდესაც გამომცემელი მოვიდა სტრაფ მარჩვითა და აღმოჩენა რომ ვერ არჩევს და მითხრა არაუშავს ხვალ მოვალ და დისკს მოვიტანო. Და მეორე დღეს როდესაც მოვიდა კომპიუტერი არ ჩაერთო. Უბრალოდ არ ჩაერთო და როდესაც ვუთხარი როგორ შეიძლება ეს მომკვდარიყო, გუშინ ხო იყო თქო, ან მითხრა ერთხელ დღეს მკვდარი არ გინახავსო და გავიდა აღშფოთო. Და მე მოვიყვანე კაცი რომელიც იყო მანიაკი, ეს ბიჭი მანიაკი იყო, გოგოებოდა ბიჭებო. სადარბაზოსთან არ გიკრავა ხოლმე განცხადებას იმის შესახებ, რომ ვაკეთებ კომპიუტერს ყველანაირს, ესე იგი პროგრამასთან და დავურეთე. Მოვიდა უწესიერესი კაცი, იცით როგორი ქრესტომატიული კომპიუტერის ოსტატი იყო, რომ სასაცილოს კი იყო ყურება. როგორი წარმოუდგენიათ კლასიკურად, ბოლომდე შეკრული პერანგით, ცოტა მოკლე შარულით, სათვალით, უწესიერესი ბიჭი. Რომელიც დაჭდა და როდესაც ადამიანი შემოდის ძირთად კითხავს ხოსო როგორ მოგმართოთ, ხო? და როგორ მოგმართოთ, ხო? და არ ეკითხავთ რამე პასუხად. დოქტორ. კაი, მე ვუთხარ და დოქტორს აღმოაჩნდა ძაღი იუმორი, მან მითხრა რომ ეს კომპიუტერი შეღებე და გადააგდო. ა შემიღებას გადავაგდე და მასთან ერთად წავიდა მიწაში საქმე ის არის რომ რა ვქნა ქვისხანა ვარ და ამდენს ვერ ბექაპები ხო იმავე კომპიუტერშია და კომპიუტერი მდარი იყო. გაგრძელება იყო კიდევ უკეთესი მე გადავწყვიტე რომ ძველებურად ქვისხანის მეთოდებით ვიმუშაო და ხელით დავწერე ხელით თარგმნა. ოღონდ უკვე თარგმნა კი არ მჭირდა არ იყო პრობლემა მე და ტექსტი უბრალოდ რა ყოფილი და მივეცი ბეჭდავ ქალბატონს რომელიც იყო ახალგაზრდა ჯანღოეცავზე ლამაზი ჭკვიანი და გადასარევი ბეჭდავი. და ბეჭდავმა ქალბატონმა ისაიღო და მე ვიცი რომ ახლა გაგეცინებას ოღონდ სასაცილო არაფერი. ის კიბეზე დაგორდა ფუძე მოიტეხა და გარდაიცვა. და მასთან ერთად მიწაში წავიდა ჩემი რომანი არ ვიტყოდი. და საქმე ის არის რომ ის არ ბეჭდავდა საკუთარ სახლში ბეჭდავდა რაღაც რედაქციებში და რა კარგია რა შვილს რო დაურეკავე თქვენ რომ ეს დედაშა ეს ჩემი ხელნაწერია და ერთი ჩემი ბიჭი დადირა ჩემი რომანი როა. Та болос, родесат, кадал тарду не.
და გამოგზავდება თუ გიადარსალია და ვიყავი ბედნიერი და ასე შემდეგ იმ ღამეს გატეხეს პარდასის ოფისი და გიადარსალეს კომპიუტერი მოიპარეს მაგრამ მე უკვე მქონდა მე მქონდა ყველგან კედლებზე მეწერა მე მეყარე ბანკში იყო და ეს სიგნი გამოვიდა დიახ და ასე თუ ესე ელფი და ელენეკი რომლის გამოც მთელი ეს გასაჭირი უჭირდა 2004 წელს გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი და ეს იყო ყველაზე მაგარი დღე ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე მირეკავდნენ, იცით რა მაგარი იყო. ანა გილოცავ ელფრიდე ელენეკმა გაემართა. დიდი მადლობა ვიღებდი მე მოლოდინს. ელფრიდემ ხო ჩემმა კი ჩემმა ელფრიდემ. მასე ლაპარაკობდი და ვფიქრობდი როგორ დედაზე ან დაზე, რომ მე სინამდვილეში გეჯავრება არიან დედები, რომლებიც ადამიანებს ეზიზღებათ. მე ძულდა, მაგრამ მიუხედავად ამისა ასეთი ამბავი იყო და ამით დაიწყო ჩემი ურთიერთობა ასე ვთქვათ ნობელის პრემიის ლაურეატ ქალებთან, რომლებიც მიმართაც მანამდე ვიყავი, უაღრესად გულგრილად განწყობი. იმიტომ რომ მუდამ მეგონა ბერტას, ჩვენ დიდი ბერტას, მე რომ რა ვიცი ხა. იცით, როდესაც მავანი ამბობს, რომ მწერალი ქალი, ნობელიანტი ქალი უკვე არის, რომ საყვარელი ქალია და მწერალია, ხო, ძალიან საყვარელია და ასე. ელფრიდე ელენეკი საყვარელი არანაირად ეთქმოდა. ქალი, რომლის ამ ერთი რომანის წაკითხვის, თარგმნის ზეპირად სწავლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ხმა, რაც შეიძლება გერმანულენოვან სივრცეს დღესდღეობით ქონდეს. არ ვიცი, წაგიკითხავთ თუ არა დამსწრე საზოგადოებიდან ვიდმეს მისი სანობელე ინტერვიუ, როგორც წესი და რიგი, მიდი ჟურნალისტი არა ჩემი დარია, წაგიკითხავ. დედას იმედია, ალბათ დამეთანხმები გოჩა. რამდენიმე სენტენციას გახსენებთ, უფრო სწორედ და ამ პრიმიტიული ამბები. ასუხად კითხვაზე თუ რატო არა ყავს შვილი, ყავს თუ არა შვილი, ელფრიდე ელენეკმა თქვა, რომ ეს არის ერთადერთი რამ, რასაც ვაღლახავთ ღვთისა მამაკაცის დახმარების გარეშე ვერ გააკეთებ და მას რაღაც არ უნდა, რომ ძლიერი სქესის წარმომადგენლების ვალი ქონდეს რამე სახით მაინც. აი. არის თუ არა ლესბოსელი, მან თქვა, რომ სამწუხარო და არ არის, იმიტომ რომ იყო სამდენს არ ინერვიულებდა თავისი ნაოჭების და გრავიტაციის კანონის გამო. აი, ვაპატიეთ. ელფრიდე ელენეკმა სანობელე ინტერვიუში ვიამბო როგორ უნდა მოვიკლათ თავი ისე რომ გარანტირებულად მოვკვდეთ. რომ არ იყოს ეჭვი იმისა რომ გაგეღვიძება თავის ტკივილით გადაგარჩენ და გადაგიხოვენ და მე ასეთი ხელი გაკ. ხო, ვეღარ ხმარო, გადმოასკდები და გაგისკდება ხერხემარი და ზიხარ სავარძელს და ანუ სიამოვნო, ანუ ეს ცდელობები თვითმკვლელობის. ამიტომ ქალბატონმა ელფრიდე ელენეკმა სანობელე ინტერვიუში ძალიან დეტალურად ვიამბო გარანტირებული გზა. პრობლემა არ არის. თუ რომელიმე აპირებთ, წაიკითხეთ, გამოგაგდებთ. აი ესეთი ამბავი. ბრუტალური არსება. მე მგონი ლიტერატურის სფეროში ნამდვილად და ისე არ ვიცი. ერთ-ერთი ალბათ არსებობდა პრეცედენტი, რესერჩი არ გამიკეთებია. ხალი არ ჩავიდა ნობელის პრემიის გადაცემაზე და თავისი სიტყვის სათქმელად. სტოკჰოლმში მარტივი მიზეზის გამო მას ეშინია ფრენის და არ შეუძლია. მას ეშინია ბრბოსი და ამიტომ საჯარო გამოსვლის დროს ვიღაც ახლობელი გვერდით უნდა იდგეს, ეხლა რომ ვიკილოს ხილაძე დამიდექი უკან თორე ვინერვიულებსო. დაახლოებით ასეთი ამბავია, მას ეშინია თავისუფალი სივრცის, მას ეშინია ღამის, მას ეშინია მოჩვენებების, მას ეშინია დაბნელების, მას ეშინია გათენების, არ არის ყოჩაღი. და უბრალოდ ყველაფერ ამის ფონზე არის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქალი, ვინც ლაივში ოდესმე მინახავს, მე გამემართლა და შეხვედრივ. და სწორედ ამ შეხვედრის მერე გაირკვა, რომ ნამდვილად საყვარლებია და არა მოყვარულები და საყვარლები არა საყვარლები, არა საყვარლები. არის ქალი უთავბოლოდ განათლებული, უზარმაზარი ერუდიციის პატრონი, მუსიკაში დიდად გათვითცნობიერებული. აქ არის გოგო სინამდვილეში. უბრალოდ ერთი რამის თქმა მინდა, რომ ელფრიდე ელენეკის წაკითხვის მერე რამდენიმე ხანი, ნუ მინიმუმ ორი კვირა, თუ ძლიერი ნერვული სისტემა გაქვს და თუ ოდნავ ლაბილური ფსიქიკა, კარგა ხანი გაკვებად შეგრძნება იმისა, რომ ნეტა რას ვირჯები საერთოდ. საერთოდ რამით. რამ ჭირს. და ყველა ადამიანში ხედავთ აი რაღაც უცნაურ ბიოლოგიურ არსებას, რომელიც ცდილობს იარსებოს იმის ხარჯზე, რომ შენი ენერგია წაიღოს. ერთგან არის აღწერილი, რომ ისინი მავნე მწერებივით არიან ერთმანეთზე ჩაჭიდებული და ცდილობენ გამოკაჩობა. ლაუდაციოში, რომელიც ეს გამოქვეყნდა ელფრიდე ელენეკის დაჯილდოების შემდეგ, იყო ნათქვამი, რომ მას ეს ჯილდო გადაეცა იმისათვის, რომ ემარცხენე რადიკალური შემართებით დაუპირისპირდა დღევანდელ საზოგადოებას ასე შემდეგ. ყველაფერი გასაგები. უბრალოდ დარწმუნებულზე მეტი ვარ, რომ პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან. საზოგადოებრივი ფორმაციები იცვლება და ადამიანების დამოკიდებულება თავიანთი არსებობის მიმართ იცვლება. ლიტერატურა არ იცვლება, ვაღლახავთ ღვთისა არასოდეს. როგორი შედევრიც იყო ოდესღაც ვეფხისტყაოსანი, ასეთივე იქნება ალბათ, რა ვიცი, თუ დადგება ოდესმე კაცობრიობის ისტორიაში 20-ე საუკუნე. აუცილებლად იქნება. და როგორც გოგოები და ბიჭები გიждდებოდნენ ფირდოუსის კითხვის დროს, ალბათ ასევე გაგიждდებიან კიდე 1000 წლების განმავლობაში.
და როგორ ჯადოსნური მთის მკითხველი დღეს აუცილებლად ეცდება ერთხელ მაინც ცხოვრებაში დავოში მოხდეს, თუნდაც იმისათვის რომ იხდეს. რა ჭანდაბა. იქნება ასეთი რა მართლა ერთ კონკრეტულ ადგილას შეიძლება ადამიანმა დაწეროს. ზუსტად იგივე ამბავი. ელფრიდე იერინეკი არც და არც არცოთა რუსთაველი, არც თომას მანი. უბრალოდ სადამ არსებობენ ამ ქვეყანაზე. ქალები, კაცები, გოგოები, ბიჭები, არიან დედები, შვილები და სხვა და სხვა. ელფრიდე იერინეკის ნაწარმოებები დარჩება და იქნება. Da, mere odes pe vigat sa-ți dai avizul de baro, Adolf Hitler, mai avea rața gaket, Adolf Hitler, i se vea rehsovul, pe drugul, ce mi-a goprișul, mă dau rega, asta se bulma, de da, se utra, de om șralhidze, o lenini ghiride, o da, romel lenini, o de da, mă trai, sta lenini roa. Da, bam, și arți gone, bacea, mă cenili, arți idiot, de gare, nu, dar arți o da, di de bahmerț. Andra Tom de Isole, da, sa giru, aro. Elfide, el ne cheam și atunci, și are rogorț socialul imovlena, da, politicuri figură. Aramet როგორც მწერალი, როგორც გადასარევი მწერალი და არა როგორც ქალი მწერალი ან კაცი მწერალი, არამედ როგორც მწერალი, რომელსაც შეუძლია ზუსტად ისე დაწეროს, როგორ რასაც წვება, ანუ რასაც წვება იმის ადეკვატურად წერს. მისი წაკითხული მაქვს მხოლოდ და მხოლოდ სამი რომანი და საწყალობლად მქონდა მცდელობა რამდენიმე პიესის წაკითხვისა, მაგრამ პოსტდრამატული თეატრი და ანა გორძეა სამადაშვილი ერთმანეთს ვერ უგებენ. ამიტომ ვინაიდან სავალდებულო საკითხავი არ მქონდა და გავედი იმას აკიდა, რომ საღარტო განათლებისათვის დავდგა წიგნები ვიკითხო, ამიტომ შვიდად დავანებე თან. დანარჩენი ვუწევ მას რეკომენდაციას სულით და გულით. სულით და გულით იმარტივი მიზეზის გამო არა, რომ მან მიიღო ნობელის პრემია, არამედ იმიტომ, რომ უბრალოდ ძალიან კარგი მწერალი. Da, iti trag, ide șemzaravi, razanu da șemzarav rame stertes, razanu da șignidan, da garașlin, samovarda, vite, nu ca e, hla, iti, ari gada sa rei pasuhira, ara. Da, ce robi, ta copil, așa, tu ai rodit să-ți ieri nechis, kit, kit, dros, vin meset, paro, ara, ara, risase. Nu, kim, ma grab, hoșe, zi, mă spana, era da, ce roesc, amigi. Kim, ara, rauțile, beli, amaze, vila, paro. Da, tu mă țar. Vin cu aro, este tu izbovlene, legitimuri, de meore, ara. Elfride Jelinekis mere, დიდი მილოცვების ტალღა, მესაბრალო 2004 წლის მერე მივიღე 2 წლის წინათ. Ოღონდ ეს მართლა იყო შემთხვევა, როდესაც ასე ვთქვათ, როგორც მე მას ვუწოდები სრულიად ფამილიარულად გველი ელინეკისგან განსხვავებით, ამ ქალზე ვაფრენდი, ეს იყო ჰერტა მილერი, ჰერტა მილერის ნობელის პრემია. არ ვიცი, დამსწრეთაგან უკვე წაიკითხეთ თუ არა, რომელიმე ორი წიგნი ყოფილა თარგმნილი ქართულ ენაზე, მე მეიხრება და კლავს. Da, ქართულ ენაზე სათაური ითარგმნა როგორც სუნთქვის საქანელა. Თუ გერმანულად კითხულობთ, ეტაკეთ და გერმანულად წაიკითხეთ. Იმიტომ რომ განსხვავებით ელფრიდე იელინეკისაგან, რომელიც მოკლედ უცებ ვიტყვი, ჰერტა მილერის ბადალი მთხრობელი არ მინახავს ჯერჯერობით. Თუ კი ვინმე შეეძლო შიმშილზე და სიკვდილზე დაეწერა იმგვარად, რომ ეს ყველაფერი დიდ პოემად აღექმებოდეს და უბრალოდ ქანაობდე და ფიქრობდე, რომ არა, არა, აი, რასაკეთებ ახლა კარგო გოგო, ეს იყო ჰერტა მილერი. კვლავ და კვლავ, ნობელის პრემიის გადაცემისას ძირითადი დასაბუთება იყო ის, რომ ქალბატონი არის რუმინეთში მცხოვრებ გერმანელთა ჩამომავალი. Უკვე იმთავითვე დიდ უბედურ ბიოგრაფიაზე გაწირული ამბავია, პრიმიტიული მიზეზის გამო რუმინელთათვის ეს გერმანელები კოლაბორაციონისტები იყვნენ გერმანულ მხარესთან, გერმანელებისთვის კოლაბორაციონისტები იყვნენ რუმინელების, ასე ვთქვათ, ანასხლეთ. შესაბამისად, ვისაც არეზარებოდა და როცა არეზარებოდა, ამ საწყალობელ ხალხს ფეხს ახოცავდა, რაც ძალა და ღონე ჰქონდა. Და რა თქმა უნდა, როდესაც უკვე ასეთი მხარი დახარ, გინდა არ გინდა ცოტა უფრო დაძაბული დამოკიდებულება გაქვს სიცოცხლის მიმართ. ამას ზემოდან უნდა დააბატოთ ის, რომ მოქმედება უნდა ხდებოდეს ჩაუშესკუს დროინდელ რუმინეთში, ამას კიდე ზემოდან უნდა დაემატოს ის, რომ ხარ უთავბოლოდ ნიჭიერი მწერალი, უთავბოლოდ და პოეტი, რომლის თარგმნაც ალბათ ვაგლახათ ღვთისა შეუძლებელია, იმიტომ რომ თუ კი ოდესმე რომელიმე არ დაიზარებ და დაგუგლავთ, აღმოაჩენთ როგორ ლექსებს აკეთებს ქალბატონი ჰერტა მილერი. Სრულიად წარმოუდგენელი ამარი, ქალი რომელიც გემოსატანს თითოეულ სიტყვას. იცით, ჰერტა მილერზე ლაპარაკის დროს სამწუხაროდ ჩემი ლექსიკური მარაგი იწურება ხოლმე და ძირითადად შორისდებულებზე გადავდივარ. ვაიმე დედა, მიშველეთ ხალხო, ნახე რაკნა, ამაზე შორს ვერ მივდივარ. Უბრალოდ ჰერტა მილერი როგორც მოვლენა ასევე იყო ჩემთვის, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, თითქოს დაგუბებულ ცხოვრებაში ჩამოვარდელ დიდ ქვასავით. Veravin da mabralebs ro chotas mkitkhulob ara imetoro kargi mkitkhveli var arobet ubraud qolas tavis daavadeba qo mkitkhveli var magram bolo tslebis ganmalobashebs gavsi ra marza mkitkhos atam shaukhel sitqva sitqvit misi targna sheknili sitqva mitsas ara
არის სუნთქვა და არის საქანელა. Შეიძლება ითქვას როგორც სუნთქვის საქანელა, შეიძლება ითქვას როგორც სუნთქვის ხანაობა. Საბოლოო ანგარიში არაფრის თქვაც არ შეიძლება, უბრალოდ უნდა ნახოთ. Იმიტომ რომ საბოლოოდ იცით როგორი რამ არის, მთელი ტექსტი არის სწორედ სუნთქვა. სუნთქავს. სანამ ადამიანი გაგიჟების გზას დაადგება, ის ჯერ კიდე არ ხეინად სუნთქავს და თავი შეიძლება ცოტა გრძელი იყოს. Da, კითხვის დროს გული არ გიჩქარდება და არ აღგრძნობა რომ აი ყელში ვიღაცა გიჭერდა, ეხლა ძალიან მალე დაეხჭო. მთელი რომანის განმავლობაში პაცაცინა ციგნი კალბატონი ჰერტა მილერი აკეთებს საინტერესო რამეს. აქ იმდენად შინაარსი პერსონაჟები და სხვა წარმოუდგენელი რამ არის ამაზე ლაპარაკი არის. უბრალოდ უფრო შთამბეჭდავი, ბევრად უფრო შთამბეჭდავი ის რა ემართება მკითხველს ციგნის კითხვის დროს. გახსოვთ მაღალი და დაბალი შაირის მონაცვლეობის პრინციპი, რა საქმისთვისა. ყველაზე კარგად ჩანს მაშინ, როდესაც პარიც გიждდები ამ ადგილს. გახსოვთ ფატმანის სრულიად წარმოუდგენლად ბრიყვი ქმარი, რომლის შესახებ თხრობისასაც დიდი შოთა ხალისობს. დასცინის ძა. ციტირებას არ მოვახდენ ხო, ცოდო ხარ თქო და ვიწყებ ხო თავიდან. და ესეთი ამბავია და ამ კაცისგან არაფერი სიკეთე მოსალოდნელი არაა და რა თქმა უნდა გასცემდა ამ გადასარევ ხალხს და რა თქმა უნდა ყველაფერი ცუდი იყო მისგან მოსალოდნელი. არა იმიტომ რომ ბოროტება, არამედ იმიტომ რომ ბრიყვია. დაბიურად დღეს იტყოდნენ იდიოტი კაცია. და ბატმანმა იცის ვისთან აქ საქმე. Da, amit o ședis te rovneva tu gasot, ne stand darajan sva, se ti ambavi euro. Nu ra okna. Da usep shotats vli shairs. Da usep khtebit ro es qualaferi ubralo ambavi ki ar ari, imito ra ak itsqeba bedi ubedo chemze. Da itsi titkos didi organi shemodis manamde piccolo fleitas dagrush. Agatsa tsarmoudgeneli khteb. Teli atem shaukhelis ganmalobashi Herta Mülleri aketebs soret amas. Misi tsignis kitkhisas artserti tsamit aragakt mosveneba. Da, წამი არ არის, როდესაც ფიქრობ რომ დაიცა, მე ახლა გადავდებ ამას და მე ვილაპარაკოთ მაღალ მატერიებს. ერთ შემთხვევაში შეიძლება გადადოთ მხოლოდ, როდესაც აღმოაჩენთ, რომ სუთქვა რეალურად აღარ ყოფილა. აღარ შეგიძლია. რაც შეეხება მხატვრულ სახეებს, დაუჯერებელი რამ არის. იქ ისეთი რამე ხდება, გოგოებოდა ბიჭებო ამოხერ ცემენტის კარიერზე, რომ შიმშილის ანგელოზის კი გაოგნდა. უზენ გამოჩნდა. წარმოუდგენელი. ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ ადამიანმა შეიძლება დაწეროს სიკვდილი როგორ მოდის ცემენტი. ცემენტი არაფერ განსაკუთრებულს გეშინია სიტყვა ცემენტი, არა მგონი. ცემენტი. არა. ბატონო. დიდი დიღომი არის 60-ის კარი და წმინდა პეტრე დგას კარში და მოგზადით მოგზადით იძახის ამასთან შედარებით. ეს არის ადგილი სადაც საიდანაც მოდის ცემენტი. და ყველგან ცემენტი. და ცემენტი არის სიკვდილი. ცემენტი არის ჰაერში, ცემენტი არის წყალში, ცემენტი არის საჭმელში, ცემენტი სულში გიჭდება ცემენტი, ყოფაგად ნადირი და ძალიან ხშია. და თან პატარა ბიჭი ხარ. ოღონდ კლავ და კლავ ვიმეორებ, ეს არ არის რომანი, რომელიც ჰორორ რომანები რო უყვართ ხოლმე პოსტსაბჭოთა სივრცისა და დედა რას უშვებოდნენ ადამიანებს და აწამებდნენ. არა, ეს არის ამბავი, რომლის წაკითხვის მერეც გულგრილი ხო წარმოუდგენელია რო დარჩეთ, მაგრამ ძალიან ძნელი წარმოსადგენია, რომ ოდესმე ერთი ეპიზოდი მაინც დაგავიწყო. Dar asta gurvele, rodesat dres vuqureb kalbaton Herta Mülleris gamosvlebs da siamaqisagan gonsara var khome da khelebsem da vambob ro ki ki Herta mtkva is risitkmas teli sitotskhle minda ubralot amisatvis arts niji qopnis arts gambedaoba da saertot Herta Mülleri ara var da amitoma is Herta Mülleri da me ana gorze magram ro gixaria ro vigatsa mains shezlo is ras turme asi zalyan gida da shen es gadasareve gadasare ubralot itsit rogori ram aris klav da klav istorias ar shercheba ისე სადღაც ვიღაცას ეხსობა მურვანყრო ყველას გვახსოვს მაგრამ კი არა აა მე ხა არავის ეხსობა ოდესმე დიდი იმედმა პუტი კაც დაბადებულს არ ეხსობა ჩაუშესკუს სახე არავის ფის არ ექნება მნიშვნელობა ევრო რომელ ტერიტორიაზე ფუნქციონირებდა და რომელზე არ და იცით კაცობრიობის გადარჩენის საწინდარი არც ლიტერატურა არც რამეს გავს უბრალოდ კაცობრიობის ისტორიაში აი დიდ ლამას თქვა რომ წარმოვიდგინოთ როგორც მოზაიკა კარგად დიდი ფრიზი გამოდის არის Herta Mülleri, აგარი გოგო ძალიან ძალიან. კლავ ნობელის პრემიის ლაურეატი. კლავ დასაბუთება რომ ნახოთ, რასაგვირველია ძალიან დიდ წილად არის მისი ასე ვთქვათ სოციალურ-პოლიტიკური აქტივობა. პირადად მე მივცემდი იმაში, რომ ასე გამოიყურება, გავგიჟდი ამ ქალს ეს როლს. ნახე, ყავთ ვინმე სოდეს მე 3 კილო ნახევრიანი ქალი, ძალიან დიდი ბრჭყვიალა თვალებით, რომელიც როდესაც ლაპარაკობს, გონიათ რომ ფეხქვეშ მიწაეწვის ეს 20-20-20. ეს იყო მეორე ნობელის პრემია, რომელსაც ასევე გიჟივით მილოცავდნენ, იმიტომ რომ მანამდე
დუშმორეული ყვებოდი აუდიტორიაში, ქუჩაში, რო გოგოებოდა ბიჭებო, იცით, ჩვენ ცხოვრობთ ეპოქაში, რომლის განმავლობაში ზეცის ქვეშ ამავე დედამიწაზე დააბიჭებს ერთა მილერი. Და გილოცავთ გოგოებოდა ბიჭებო, იმიტომ რომ ასეთი მაგარი ამბები თურმე ჯერ კიდე ხდება. Და თურმე ვაშა ვაშა ყველა არტრიალებს. მეორე მილოცვების, მერე მესამე მილოცვები მივიღე ამ ხახანს და ამით შევწყვეთ ორი წიგნის რეკომენდაცია უკვე მოგეცით, ერთი იმისათვის, რომ დეპრესიაში ჩავცვიდეთ, მეორე იმისათვის, რომ არასრულფასოვნების კომპლექსი ეკიდოთ და მესამე იმისათვის, რომ იფიქროთ, რომ ღვთის უბეში შეხეთხართ. ორი წლის წინათ გერმანიის სახელწოდებაზე ვგიჟდები და ზეპირად ვიცი, ამიტომ უნდა ვთქვა გამოთქმით. გერმანიის წიგნის მოვაჭრეთა ბირჟების გაერთიანების მიერ დაწესებული მშვიდობის პრემია, რომელიც ძალიან კარგი პრემიაა და გისურვებთ ყველას. ეს მშვენიერი პრემია მიიღო ქალბატონმა, რომლის შესახებაც მანამდე არაფერი მსმენოდა, არაფერი წამეკითხა და მით უმეტეს ნანახი არ ჰქონდა. მაშინ შეიძლება ითქვას ტუზი დამეცა და აღმოჩნდა მის საჯარო კითხვაზე და აღმოვაჩინე ვაგი დასამჯდომი ქალი, რომელსაც ერთხელ რომ დაინახავთ, არასოდეს დაგავიწყდებათ და არა იმიტომ, რომ ნაომი კემბელი ან ღვთაებრივად ლამაზია, ან დიაგალმან და გალასის ხმაზე მღერის, არამც თუ და არამც. ქალი ესეთ შეშუპებული თვალებით უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი სახე. ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ბრბოშიც დაინახავთ, მეტროში შეამჩნევთ და სხვა და სხვა. ქალი დაბალ ხმაზე, რუსულად, ყვებოდა რაღაც ამბავს. Და ამბავს როდესაც ყვებოდა, ისე ყვებოდა, რომ მე და ჩემი პატარა მეგობარი ჩამოვდექით და ყურშეთ და ყურშეთ. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ დრო ცოტა იყო. და ქალმა იმდენ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, რომ ჩემმა პატარა გოგომ გადაწყვეტა მოხუცი მამიდასთვის პატივი ეცა და წიგნი გამომიწერა. უბრალოდ დიდი ხაია მოუვიდა და რუსული ორიგინალის მაგივრად გერმანული თარგმანი გამომიწერა. ხო ჭკვიანია? და მიუხედავად იმისა, რომ იყო თარგმანი, დავიწყე კითხვა სვეტლანა ალექსიევიჩის ჩერნობილის ლოცვის. ვისაც არ წაგიკითხავთ, არაჩვეულებრივმა ქართულმა მთარგმნელმა ნინო ბექიშვილმა თარგმნა ქართულ ენაზე. ვისაც გაქვთ შანსი, რომ წაიკითხოთ რუსულ ენაზე, სულით და გულით გირჩევთ წაიკითხოთ რუსულად. არა იმიტომ, რომ მიმაჩნია, რომ ნინომ ცუდად თარგმნა, არამედ იმიტომ, რომ ყოველი ადამიანის მეტყველების გადმოცემა თარგმანში პრაქტიკულად შეუძლებელი. ეს არ არის მხატვრული ლიტერატურა, არაც და არაც. განსხვავებით წინა ორი ავტორისაგან, სვეტლანა ალექსიევიჩს, რა კარგია, მე რო ნობელის კომისია ვიყო, მე რო ტანკი ვიყო. მე რო ნობელის კომისია ყოფილიყავი, რა თქმა უნდა, მას მივცემდი არა ლიტერატურისათვის, არამედ მშვიდობისათვის. იმიტომ რომ სვეტლანა ალექსიევიჩი არ არის მწერალი კლასიკური გაგებით ამ სიტყვის, არამც და არამც. დიდ წიგში, რომელსაც ქვია ჩერნობილის ლოცვა, მხოლოდ ორი ესეა მის მიერ უშუალოდ დაწერილი. ეს არის ზეპირი ისტორიების კრებული. ამბავი იმისა, თუ როგორ არსებობდნენ თურმე დედამიწაზე ძალიან პატარა ადამიანები, რომელთა სახელებით ჩვენ არ ვიცით. და რომელთა წყალობაც არის ის, რომ დღეს საშუალება გვაქვს, მაგალითად საცობი ქონდეს ქუჩაში. ან საერთოდ ვიყოთ. ან ზუსტად ისეთები ვიყოთ, როგორიც ვიცით, რომ ადამიანია. იმიტომ რომ ჩერნობილი იყო ალბათ უფრო დიდი კატასტროფა, ვიდრე ნებისმიერი სხვა არა ბოლო 1000 წლეულების განმავლობაში. ჩერნობილი, რომელიც მოხდა ჩუმად და 7 დღე ღამის განმავლობაში მზიურ თბილისშიც კი არავინ იცოდა რა ხდებოდა. და რომლის აფეთქების მერეც აღმოვაჩინეთ, რომ დედამიწა ბევრად უფრო პატარაა, ვიდრე მანამდე წარმოგვედგინეთ. რო თურმე სადღაც პრიპიატის ტყეებში მომხდარმა ამბავმა, შეიძლება ფილიპინებზე გააქროს ჩიტების რაღაცა პოპულაცია. რო თურმე ის, რაც მოხდა პრიპიატის ტყეში, შეიძლება გამოძახილი ამისა იყოს კანადაში, ოდესმე. თურმე დედამიწა მეტის მეტად პატარაა და ძალიან ნაზი არსება, უაღრესად ნაზი. და ესე იოლად არ ხდება სიანამდვილეში მასთან ურთიერთო. მაგრამ ეს არ არის წიგნი ეკოლოგიაზე, ეს არ არის წიგნი ვაჟკაცობაზე, ეს არ არის წიგნი იმის შესახებ, როგორი მონსტრი იყო საბჭოთა კავშირი. ეს ყველაფერი ყველა ყოველთვის ვიცით, ისედაც ვიცით. ეს არის ზეპირი ისტორიები ამბები ადამიანებისა, რომელთაც გადაიტანეს ჩერნობილი და ამბები ადამიანებისა, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად იციან, რომ იმ ზონაში არის სიკვდილი, იმ ზონაში დაბრუნდნენ. და ეს ამბები არის 7 წლის განმავლობაში ნაგროვები ერთი პატარა ბელორუსი გოგოს მიერ, რომელსაც ქვია სვეტლანა ალექსიევიჩი. სვეტლანა ალექსიევიჩს რო დაეწერა მხოლოდ ჩერნობილის ლოცვა, სავსებით საკმარისი იქნებოდა იმისათვის, რომ მარადიული პატივისცემისაგან კაცობრიობას გული გახერხოთ. იმიტომ რომ გარწმუნდით, არა ვარ მეტის მეტად ნაზი ნერვების პატრონი და სენტიმენტებიც არ მახასიათებს. მე არ ვტირი იმის გამო, რომ აფრიკაში ბავშვები შიმშილობენ, ან რომ სამხრეთ აფრიკაში ამჯერად თურმეშიც ის მაჩვენებელი ავარ და ან იმის გამო, რომ და იმის გამო, რომ თეთრდაფს აღარ უჩნდება ერთ ველზე მეტი. არ ვტირი. უბრალოდ ჩერნობილის ლოცვის კითხვის დროს რაღაც წამს უსვამ საკუთარ თავს კითხვას, რომ მე ხო არ გამიფრენია, რას ვაკეთებ ახლა? ამის ატანა ხო შეუძლებელია და დებ წიგს.
ანცეთი ადამიანი, ვისაც ეს ციგნი წაუკითხავს, არ იტყვის რამე სხვას. რაღაც ეტაპზე ფიქრობ, რომ აღარ მინდა. Რომ ჩემი გული, როგორც ჩემი საყვარელი აკმორჩილაძე იყო და გულია გრანდოტელი, ხო არ არის, აიღებს და გასწრებ. Და თქვენ ამას კითხულობთ, მაგრამ ვერასოდეს ვერ წყდებით, იმიტომ რომ უცებ ხვდებით რას იცით, ძალიან უცებ არა, დაახლოებით მე ასე გვერდის მერე. Რომ ყოველი ამბავი არის ერთსა და იმავე რამეზე. Ყველა ისტორია, რომელსაც ყვებიან, არის ამბები დიდი სიყვარულისა. დიდი სიყვარულისა და ადამიანის მარადიული მოთხოვნისა, რომ გეხვეწები, შემიყვარე რა, შემიყვარეთ და ხალხი არა ხარ, ძალიან გთხოვთ. Და იცი როგორ მეყვარები, მე მოუკვდები შენი სიყვარული. Და აქ არის იცით როგორ ის იყო, პირველი განაცხადი აქ არის, მოგონებები გოგონასი, იმხანად გოგონასი, რომელსაც ყავდა ბიჭი, მაგარი ბიჭი. Და ბიჭს ჰქონდა ისეთი პროფესია, რომელსაც გოგოებო დავხუჭოთ თვალები და ვთქვათ, რომ სულ პატარა გოგოებაში ყველას გვდომია ერთხელ მაინც, რომ მეხანძრე ყოფილიყო ჩვენი ბიჭი. Ძალიან ლამაზი ფორმაც მოდა, სადღაც რაღაცა იწვის და ის შექანდება და გამოიყვანს ალებიდან გოგოს, ხო? და რა მაგარია, მეხანძრე ბიჭი, ყველაზე მაგარ მანქანაზე და როგორი ბიჭია და კაია. და მას ყავს მეხანძრე ბიჭი და ძალიან ამაყობს ამით. Და მეხანძრე ბიჭი, როგორც წესი და რიგია, იმ აპრილის საღამოსაც წავიდა სამორიგეოდ და ძირითადად ცოტა ბრიყულია ეს მეხანძრეების მორიგეობა, დიდება ღმერთს, რომ ბრიყულია, იმიტომ რომ შეიძლება სამი თვე იძიძეს სულელივით. მერე ვიღაცა დაარეკავს და იტყვის, რომ მიკროვალნოვკაში შესვა საკუთარი კატა და იწვის ბონიის წეული და აა უნდა გამოწვიოთ. უბედური ამბავი. ძალიან ბევრჯერ იმისათვის, რომ ვიღაცას დასცინონ და ცხოვრება გაუმწარონ, გამოუძახება სახანძრო რასკ სახში და ის გააღებს ქვედა საცვლაში გარს და აღმოჩნდება, რომ მეხანძრეები ბევრი სისულელი. მეხანძრე ბიჭი წასულია და იცით რომელი ეტაპის სიყვარულია, ის კი არ არის, რომ 40 წელია ერთად ვართ და უკვე მეგობრობთ. არა, ძალიან ახალგაზრდები ვართ. აფრიკული ვნებებია, აი დოლების ბაგაბუგია, მე ვგიჟდები ამ ჩემ ბიჭზე და ცი ამაგარია, ეს ბიჭი გიჟდება ჩემზე. და მე მეუბნებია, რომ სადღაც რეაქტორი იწვის. და მე სევდით, ხვდები, რომ ამაღა სმენა ასეულად არ დამთავრდება, ნუ რეაქტორი იწვის და ცხადია წავით. და ეს ბიჭი სახში აღარასოდეს დაბრუნდა, თუმცა რეაქტორიდან გამოვიდა და ძალიან საინტერესო სტატუსით გამოვიდა. ის თავად გახდა რეაქტორი, ფაქტიურად. ის ისევე ასხივებდა სიკვდილს, როგორც ასხივებდა ჩერნობილის რეაქტორი. Და საავადმყოფოში, როდესაც იყო, ის განსაკუთრებულ ოთახში იყო და მასთან არავინ შედიოდა, ისე რომ რაღაც განსაკუთრებული არ ჭირვებოდა. და ყველა ძალიან ცდილობდა, რომ ახლოს არ მისულიყო მასთან. და ეს ქალი შედიოდა, იმიტომ რომ მას ძალიან უყვარდა თავის ბიჭი. და ის ვინაიდან ძალიან უბრალო გოგოა. როგორ გითხრათ, ელფრიდა იელინეკის ბოგანოკი არ არის, უბრალო გოგო. ის ძალიან უბრალო ადამიანის ენით, ყოველგვარი შელამაზების, წარმოუდგენელი მეტაფორების და ეპითეტების გარეშე ყვება იმის შესახებ, როგორ ხო შეიძლება რომ უცებ მომკვდარიყო ეს მისი ბიჭი, კაცო, ხდება, შევიდა ცეცხლში და აღარ არის. არა. როგორ ნაწილ-ნაწილ მიდიოდა. სრულიად ნაწილ-ნაწილ, სიტყვის სრული და განათი მნიშვნელობა. და სადღაც ბოლომდე მაინც არ გჯერა, რომ რაღაცა წეულმა რეაქტორმა ეს ქნა. Და როგორ წლების განმავლობაში ადამიანებმა ვერ წარმოიდგინეს, რომ რაღაც, რასაც არ აქვს სუნი, გემო, ფერი, არსად არ არის. ვერ დაინახავ, ვერ იგრძნობ, არაფერს არ გიკეთებს. აი ეს თურმე მკლავს. ხოლო თუ არ ამკლავს, მტოვებს უსახკაროდ. თუ უსახკაროდ არ დამტოვა, დამტოვა აბსოლუტურად მარტო. სახელწოდება ჩერნობილის ლოცვა, ჩემი მარცხენით არის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი სათაური, რაც ოდესმე წამიკითხავს, არა ასე ერთი თქმით ჩერნობილის ლოცვა. იქ არის ამბავი ერთ-ერთი სოფლიდან მიმავალ ავტორს, ეუბნებია, რომ რაღაცა უნდა გთხოვოთ, ადგილობრივების თხოვოთ. აქ ერთი ქალი იყო, ძალიან კაი ქალიო, მარტო გაცხოვრობდაო და მაშინ და ყველანიო სოფელია რა და მივდიოდით ხოლმე, ხა მარტო ჯამაო ყველას. ისეთ ჩვეულებრივი ამბავია, იმ ქალს ურჩევდიო, რომ ვიღაცასთან ერთად იყოს, ხო? და ძალიან ვეხმარებოდით, რა ვიცი, ზოგი შეშას უჩეხავდაო, ისევ ესა, და კარგი ქალიაო ძალიან, ხო? და ასე და ასე ქვიაო და იქნება იპოვოთ. იმიტომ რომ როდესაც გასასახლებლად მოვიდნენ, ანუ იძულებითი გასახლება იყო ამ სოფლებიდან, ეს ქალიც წაიყვანეს რასაკვირველია და სევდა ის არის, რომ ამ ქალს ლაპარაკი არ შეუძლია, ყრუმუნჯია. და იცით რა აქო დამახასიათებელია, როდესაც რაღაცა ძალიან ტკივა, ძალიან წინს, ან ძალიან უხარია, მღერისო. აი ასე მღერისო. რა თქმა უნდა, სანატორიუმს ხარ ჩაწერდა სვეტლანა ალექსიევიჩი. Убрат, родесец кითხულობ, წარმოგიდგენიათ დაახლოებით რა ხდება, რომ დაცლილი სოფლიდან წასული და უკან დაბრუნებული ადამიანები მარტო მარტო თითო თითოდ. დიდი ოჯახები არ დაბრუნებული. და მათიცია, რომ არის სადღაც ის ქალი, კაი ქალია, რომ და უთხარითო რომ აკავართო რა და ეგება ჩამოვიდეს. და მოდი და ეძებე უზარმაზარი ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ქალი, რომელიც ბღერის, მაშინ როდესაც რამე ტკივა, როდესაც უხარია, ან როდესაც
როდესაც ხვდება რომ ახლა უნდა ილოცოს იმისთვის რომ დაავიწყოს ფაქტი რომ იყო ჩერნობილი. შეიძლება მოკვდა. შეიძლება ახლაც არის სადმე. შეიძლება გამოხდეს ხან და ქალბატონმა სვეტლანა ალექსეევიჩმა ეს ქალი იპოვოს, არ ვიცი. პასაცინა აბზაცია, აი ამ ქელა, დიდ ციკში. წარმოუდგენელ ციკში. და ისიც კლავ და კლავ. რა თქმა უნდა, სვეტლანა ალექსეევიჩესთვის ნობელის პრემიის გადაცემა განპირობებული იყო. კლავ, მოდით არ დავიწყებ ლაუდაციოს, ხო? რომ ყოვლად მძიმე ქვეყანა ბელორუსიაში დაბადებულ გაზრდილ მოღვაწეა. რომ არის ნონკონფორმისტი ესეთი უნდა. რომ არის ძალიან სერიოზული რაკეთ სიტყვამდე მეთქვა რეპორტაჟნიცა. კაი გოგო ვარ ძალიან. რეპორტერი რო არის ქალი, რომელსაც ვერ აჩერებს, რა გითხრათ, ჩერნობილის ზონას კი. ქალი, რომელმაც დაწერა წიგნი იმის შესახებ, რომ ომს არაა ქალის სახე. მერე წაიკითხეთ, თუ ჩერნობილის ლოცვას გადარჩებით. ქალმა, რომელმაც დაწერა ცინკის ბიჭების შესახებ და დაწერა იმის შესახებ, თუ რაც ნიშნავს მეორე ხელის თაობა. ქალი, რომლის ყოველი წიგნიც არის არა მისი, ასე ვთქვათ, ფანტაზიის გაქანების და ნიჭის შედეგი, არამედ მისი უზომო თანაგზნობისა იმ ადამიანების მიმართ, რომელთა შესახებაც კი არა, რომელთა მონაყოლსაც ის წერს. იმიტომ რომ ჩერნობილელი ბიჭები და გოგოები ვერასოდეს მიაწვდენდნენ ხმას ვიღაცას მაგალითად ქალაქ თბილისში დღეს ამ ჭერქვეში. და ეს ყველაფერი მათ ნაცვლად, უამრავის ნაცვლად გააკეთა ერთმა ქალმა. მე სიმართლე რომ გითხრათ, პირადად მე ბუნდოვანი წარმოდგენა მაქვს, როგორ შეიძლება ის არსებობდეს. სულ მგონია, რომ ალბათ როგორც რკინის ჰაინრიხსი მგადასარევ ზღაპარში, ალბათ რკინის სალდეებია გულზე იმისათვის, რომ გული უბრალოდ არ დაუსხდეს ერთ მშვენიერ დღეს. იმიტომ რომ მის წიგნიდან წიგში, ხო შეიძლება რომ ოდნავ ხისტდებოდეს ადამიანი, ოდნავ გულგრილი ხდებოდეს სხვისი ტკივილის მიმართ, არა. ეს ყველაფერი ერთ დონეზე მიდის და ეს ყველაფერი გატარებულია ძალიან დიდ გულში, რომელიც გერს ყველა პატარა ადამიანისათვის დედამიწის ურზე, სვეტლანა ალექსეევიჩისათვის და როდესაც მან მიიღო ნობელის პრემია, კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ რაღაცაში ძალიან კარგია პრემიების არსებობა. არა მარტო იმაში, რომ ვიღაცა ფულს მიიღებს, არამედ იმისთვისაც, რომ სხვაგვარად ალბათ არასოდეს არავის თავში აზრა დამოუვიდო და რომ წაეკითხა ზეგნი იმის შესახებ, როგორ ლოცულობს ვიღაცა სადღაც ჩერნობილში, ჩერნობილზე ან ჩერნობილისთვის, არ ვიცი. ამ სამი გოგოს შესახებ მინდოდა მომეყოლა. მიუხედავად შტამბეჭდავი ასაკისა, სამთავე გარწმუნებთ გოგოა. და სამთავე არის ისეთი გოგო, რომელთა წაკითხვის მერეც ერთხელ მაინც იტყვით ცხოვრებაში. ავანა გორძეა სამადაშვილმა ერთხელ მაინც ძალიან დიდი ტყუილი არ თქვა. სულით და გულით გირჩევთ ამ წიგნების გადატანას. რა ვიცი, პათოსგვარ წარმატებას და ნობელის პრემიების დიდ რაოდენობას ყოველ თქვენგანს. თუ მარი კიური ორჯერ მოახერხა, აწი თქვენ 10 ჯერ მოახერხეთ. აუ, რამდენი პარაკია, ზოგიში. ესე იგი, მე დარჩავთულ ვარ, არ გამოვთ. კითხვები, კომენტარები, შენიშვნები, სიმღერა, ლექსი, ცეკვა. ფერდა მილერი თავდავიწყებით მეყვარს, ელფრიდე იელინეკი არ მაქვს. ელფრიდე. ماشي, რატომ ამხელა როგორ ვთქვა? აღფრთოვანება. აღფრთოვანება, აი, ალბათ წერის მანერას უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს თუ ვიდრე იმას, რაც ყובה, თუ სიმართლე რო გითხრათ, ის რასაც ყובה, ის რასაც წერს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, აბსოლუტურად შესანიშნავია. უბრალოდ ელფრიდე იელინეკის ნაწარმოებებს აქ საოცარი თვისება. ყოველი მათგანის წაკითხვის მერე ძალიან მინდა, რომ არ გავჩენილიყავი. და მე ეს შეგზნება არ მიყვარს. ეს არ არის უბრალოდ დეპრესია, ეს არის აბსოლუტური დიდი ცარიელი ორმო, რომელშიც ფყრი ყველაფერს რაც ცხოვრებაში მაბაზე. პიანისტი ქალი, ფილმი მაინც დარწმუნებული ვარ, მრავალს აქ ნანახი. და მითხარით ამ ფილმის ნახვის მერე ან წიგნის წაკითხვის მერე როგორ გუნებაზე იყავით. არა მგონია რომ ეს და მას გარკს. მას აქ აი ეს თვისება, რომელიც მე მკლავს უბრალოდ. ვიღაცა გულგრილია ამ ამბის მიმართ. ის რასაც აკეთებს იელინეკი არის ის, რომ თუ მოგინდებათ რომ გარდავიცვალო, SMS-ით გავუმეგზავნოთ ხოლმე ციტატები მისი წიგნებიდან და ერთ კვირაში მოვხვდა. თავს მოვიკლავ ისე როგორც მან მასწავლა. არაფრის გეთაყო, პირიქით მადლობა. ჰერტა მიულერზე გიშდები. რა კარგი ის არის ფამილიარული დამოკიდებულება დიდი მწერლის მიმართ. ჩემი ჰერტა. და განსაკუთრებით კარგია, როცა ვინმის ფანჯარაში შეეხედავ და აღმოაჩენ, რომ დადის ოთახში, ხელებს ჭაჭყავს და რო კითხავ ვის ელაპარაკები, ჰერტა მიულერს.
ერთხელ მომიწია მუშაობა მის ორ ტექსტზე. ერთ-ერთი ტექსტის დასრულების მერე ამობეჭდე, დამხიე და დავწვი და ფერფლი გავატანე სას, იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს თარგმანს არ ექვემდებარებოდა. ვაკლახა თქვისა ეს დიდი სირცხვილი მაინც დამემართება. სრულიად შესანიშნავი ამბავი, ეს დრამატული ისტორია. ესეთი უნდა. არის ისტორია იმისა, რომ რა ვიცი, ბებიაჩებს კატარაქტა აქვს ალთვაზე, მეორეზე რაღაცა ცალთვალი წვანი აქვს, მეორე რუხი. ბაბუას ქართულად ამას ტრიკი ქვია საერთოდ, ხო და არათი აქ არის, შემზარავი რაღაცა. მამა იდიოტია, დედა ნაძირალაა. მამა ამბობს, რომ ჩემი ძმა მისია, მაგრამ სინამდვილეში მისი არ არის. ანუ მთელი მოთხრობის განმავლობაში ხვდებით, რომ ვინ, ვისთან, რატო, რისთვის, რა გონია, ყველა სატყუებს, ოღონდ ყველამ ყველაფერი იცის. რო ბებო კი ამბობენ, რომ სურდოთი მოკვდა, მაგრამ სინამდვილეში ეს არ იყო სურდო, სინამდვილეში ეს მკვლელობა იყო, მაგრამ მე მეცაც მოგახსენებ, ამბობენ, რომ თვით მკვლელობა უფრო იყო, ვიდრე მკვლელობა, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ბებო ხომ მკვდარია და კიდე კარგი რომ მკვდარია, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში იმდანაც მახინჯი იყო, რომ ქუჩაში რომ შეხვდებოდა, შეიძლება გული გაგხვეთქოდა, ისევე როგორც გისკდება გული იმის გამო, რომ ისეთი არის პატარა ჩაკეტილი სივრცით პატარა ჯოჯოხეთი. სადაც ყველამ ყველაფერი ერთმანეთზე იცის და ეს კი ის არის, ოღონ სხვა არის და არაფერი ერთმანეთში ვიხარშებით. და სამაგიეროდ აღმოჩნდება, რომ ბაბუა სხავს სოფლის განაპირა სხვა სოფელში, რომელთან ის არის კურორტია, მთელი სიცხული ეს არის კურორტზე, ხო წესიერი ხალხი არ დადის, იქ საყვარელი ყავს და ეს საყვარელი ნამდვილად იქნება კურორტის მეძავი, წინააღმდეგ შემთხვევაში ბაბუა ამას არ დამალავდა და უარესსაც გეტყვით, იმ საზღარ ქალთან თურმე შვილი წყავს გაჩენილი, რომელთან ერთად ნანახი ყავს და იმ ბავშვს ელაპარაკება ხოლმე, მაგრამ სხვა ენაზე, იმიტომ რომ ეს ქალი თან უცხოტომელია და ჩვენში რო დარჩეს კაცი, რომ სოფლის გარეთ აი ესეთ ქალთან შვილს გააჩეს, ეს სირცხვილია და მეტი არაფერი. ამით ამთავრებს ერთამელა. ოღონდ მანამდე იცით რა ხდება? აუ! ის დაახლოებით ისეთ შეიძლება, რომ კუდით უნდა გამოათრიო ვიღაცა, იმიტომ რომ ვინ ვის კუჭნას ბავშია შემზრალი, ვინ საიდან ვის კლავს, ვინ ვისი ბიძა, ვინ ვისი დიდი ინცესტია, დიდი გროვა, მთელი მოთხრობა არის ერთი თაბახის ფურცელი. მომაკვდინებელი. მთელი ტრაგედია ამ დიდი მწერლებისა ეგ არის, რომ არ იტყვები. და მეორე იყო ამბავი იმისა, რაც მინახავს ქართულ ლიტერატურულ სივრცეში მხოლოდ ერთი კაცის მოთხრობაში. ეს იყო ჰერტა მილერთან ასეთი ტექსტი, რომელიც ეძღვდებოდა არა, რომანიდან ნაწილია, პატარა, პაწაწინა, ძალიან გულუხვი ავტორია, თავს ბევრი უფლებას აძლევს, სხვა აქედან გააკეთებდა რომ. ვინმეს გინახავთ ან დაგილევიეთ სასმელი ზუბროვკა. რა კარგია, ესე იგი თქვენზე ყველაზე უფროსი ვარ ამ დარბაზში, თან მინიმუმ 40 წლით, რა კაი. ზუბროვკა საბჭოთა დროს ფართოდ გავრცელებული სასმელი იყო და არის ძალიან ცნობილი პოლონური არაყი. ზუბროვკას აქ ერთი გადასარევთვისება შექმნით არის ესეთი ღერო, რომელიც რო წაიქცევა, ეს იგი ცარიელია ზუბროვკა. და ითვლებოდა, რომ თუ შენ წაიქეცი, სანამ ღერო წაიქცევა, ეს იგი სლაბი ხარ. ზუბროვკა დიდი ბოთლით. ეს არის ამბავი იმისა, როგორ სვამს ქალაქი ზუბროვკას. დიდი ზაპოის აღწერა. დიდი ზაპოისი, რომელსაც როდესაც კითხულობთ, მოგდით სუნი, გაქვთ შეგრძნებები, ხვდებით როგორი გაბუღულია ოთახი და რა სჭირს ხალხს, რომელიც იგზის. ქალაქი სვამს სმახს, ეს ზეცამდე, სადა დედამიწა გრძვინავს, იმიტომ რომ ქალაქი სვამს ბოლომდე, პულსის დაკარგვამდე და როდესაც გადიხართ ამ ორი გვერდის ბოლოს, ფიქრობთ, რომ ვაიმე დედა. დაუჯერებელია, ოღონდ იცით რა არის, ორატორია, სიგიჟეა და მკვდრები ამოდიან, ვერ წარმოიდგენთ რა ხდება. აი ეს მაგარი წერალი იყო ჩემი გოგო. გიჟდე. რა. და ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ ხოლმე, რომ ველაპარაკო ერთა მიბერს. ვიცახო. შენ თუ შეგიძლია, მე რატო არ შემიძლია, ქალო? მე YouTube-დან მიყურებს ერთა მილერი და მეუბნება, იმიტომ რომ მე ერთა მილერი ვარ. ერთი კითხვა მაქვს. ორი შემოძიოთ. თარგმნელთან დაკავშირებს, რომ მაინტერესებს ხოლმე, როცა თარგმნი ამ ტექსტს, აიძულებიან ამ ტექსტი და ისევე კარგად აღიქვამენ, ისევე სიამოვნებას იღებენ ამ ტექსტის კითხვისგან, როგორც რიგითი კითხვანი მაგალითად მე, რომელიც ესეთი ჩვევა მაქვს, ხოლმე მაშინ ვკითხობ წიგნი მეძახის ხოლმე, ჩამოვიდი ესე და რაც მომ არ ვიცი რანაირად ხდება, თავისი განცხოვებით იკითხება ყველაფერს. მაშინ როცა ამდენ ხანს მუშაობთ ეს ტექსტზე, მაშინ როცა ამდენი ვქვა ფიქრობ რა სიტყვა შეიძლება საბამოდ ქართულად როგორ მოარგოთ ეს ტექსტი, გემო არ ეგარდება მითხავს. ინდა თქვა ალბათ მხოლოდ ჩემი, იმიტომ რომ ვიცი რომ ყველა თარგმნელი თავისებურად უდგება ამ საქმეს. ერთადერთი წიგნი რომელიც თარგმნე და არ შემძულდა იყო ქურდების ბრძანებელი კორნელია ფუნკესი.
ყველაფერი დანარჩენი თარგმანიდან დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ვინმე ციტატა რომ მოეყვანა იმ წიგნიდან ფანჯრიდან გადავაგდებთ. სხვადასხვა მიზეზის გამო იწყებ თარგმანს, აბსოლუტურად. ყველა სხვადასხვა მიზეზის გამო აკეთებს ამას. რაღაც წიგნები არის, იმიტომ რომ უსაზღვრო ამბიცია გაქვს. დიდი ეგო გასიებული და მიგაჩნია რომ შენზე კარგად ამას ვერავინ გააკეთებს, როგორც წესი შუაგზაზე აღმოაჩა ხოლმე რომ ეგო დამღუპველია, გასიებული ეგო, იმიტომ რომ აი იჯექი ახლა და აკეთე. მეორეა შეჯახება გენიოსთან, რომლისგან შეიძლება ბევრი რამ ისწავლო, მაგრამ რომლის მერეც სერიოზული არასრულფასოვნების კომპლექსით დადიხარ და ფიქრობ, რომ ბევრად ჯობდა, რომ დედას საერთოდ არ გაეჩინე. ძირითადად შეკვეთა. ან ისეთი რამ, როგორც ჩემ შემთხვევაში იყო ელინეთთან მიმართებაში, ფული მინდოდა. ეგ არ დაეკ. უბრალოდ მერე რაღაც ეტაპის მერე ვისაც უთარგმნი ალბათ ამეთანხმება, მარტივი ტექსტის თარგმნა აღარ გინდა. რაღაც ახალი გინდა, იმიტომ რომ მარტივი ტექსტის თარგმნა არის სწორედ ის, რასაც თქვენ ბრძანებთ, რუტინა, რომლიდან აღარ და გინდა რაღაც ახალი. ტუტუცდები და გინდა რომ რაღაც ახალი ისეთი გააკეთო, რაც აქამდე არ გიქნია და მერე ფიქრობ, რომ იცი რა, ჩაიხედე დაბადების მოწმობაში და მორჩი აწი თარგმნას, ხო, ნუ რა გინდოდა ეხლა რომ წამოიკიდე, მაგრამ წამოიკიდე. სიყვარულით კითხვა საკუთარი ნათარგმნი ტექსტისა არის სრულიად გამორიცხული. საკუთარი თარგმნილი ტექსტი იწვევს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ნელ-ნელა პატარავდები და მაგიდის ქვეშ შედიხარ. უბრალოდ თუ გამოვიდა რამე პასაჟი. უკეთესად ერთი რაღაც მინდა გასწოს, რომ თუ არ ხდები ასეთით, რომ რაღაც მხრივ თარგმნა წერის მოთხოვნილებას აკმაყოფილებს იმ მხრივ, რომ აი როცა შენ არ შეგიძლია ადამიანმა იმდენად კარგად წერო, მაშინ ესეა. ესეა თქვენ. რასაც უბრალოდ კვლავ და კვლავ ალბათ რა ვიცი გამოცდილების მატებასთან ერთად სულ უფრო მეტად ხვდები, რომ ის ვისაც თარგმნი იმდენად მაგარი ტიპია, იმდენად მაგარი ტიპია, რომ აი არის ერთადერთი რაც დარჩენია, ალბათ როგორც ვიღაცა ეხვეწებოდა, ოდესღაც სული წმინდას რომ იყავ მოწყალე ჩემ და მე ასევე ეხვეწები, რომ ეხვეწები გადმომხედე და გამაკეთები ეს საზღარი აბზაცი თორე გავაფრ აი ეს კავკიშტ ერთამბლერი არ დამეხმარა არასოდეს. მე მზად ვარ კრიტიკის ქარცეცხლისთვის, ყველანაირი შენიშვნისთვის. თქვენს განკარგულებაში ვარ სრულად. თუ კითხვები არ გაქვთ, შემიძლია მადლობა გადავუხადოთ და დავასრულოთ. მადლობა უნდა ვთქვა მე და ბოდიში ასე დაგვიანებთ.